ჩემ ძმებს სიცოცხლე, გამარჯობათ. გაკოცეთ გულში, ბრატ. ვინც ხას ჩემი კაი უხარია და ევასება რა. ჩემი ლექსები, ჩემი პოეზია, რა ვიცი. გენაცვალეთ გულში და თქვენ გვერდში მიგული, რითიც შემეძლება. ერთი ლექსი დავწერე ახლა რა. და მინდა გაჩუქოთ ყველა იმ ხალხს, ვინც ბალეშიკობთ რა. ყველას უცხო ხალხისგან უფრო უგრძნობ სითბოს, ვიდრე შინაურებისგან და ერთად გაზრდილებისგან რა. ღმერთმა ხელი მოუმართოთ რა. კარგად იყვნენ, ბედნიერებას უსურვებთ. პრარვიომსა რა. ერთი ლექსი რა, გენაცვალეთ გულში, ბოდიში შეწუხებისთვის. ღმერთო გამიღე სამოთხის კარი, შენთან ცხოვრებას მოყვება დარი, სულის სიმშვიდე არც ერთი შარი, ღმერთო გამიღე სამოთხის კარი, დედამიწაზე დამღალა ხალხმა, უემოციო ყალბმა და ფარსმა, ადამიანი, რომელიც გუშინ თითქოს გიკრავდა თასმებით გულში, დღეს უკვე მისი თასმები სულში, უფერო ცხოვრობს, არც კი განიცდის, ღმერთო გამიღე სამოთხის კარი, შენთან ცხოვრებას მოყვება დარი. 13.01 რა, 20.25, გიორგი დანელია. გენაცვალეთ გულში. უდაჩი.